Premier Ginational Rimozraobis liderep Sakartvelostvis viza liberalizatsiis mighebis protsesshi kheli sheshlashi adanashaulebs. Tiatsolukiani ki David Bakradzesa da Georgi Kandelakis khmedebebs dzir gamomtkhrel sakmianobas utsodebs. Premiers da mtavrobis tsevrebs Mikhail Majavariani, Ilya Chavchavadzis poeziyas akhsenebs da Ilyas Dzeglebis aghdgenastan ertad misi leksebis aketkhvasats urchevs. Braldeba da pasokhi nakhet Rezi Khutsishvilis reportashi. Ჩემზე ამბობენ, ისიავისას ქართლისას ამბობს, ჩვენ სულს არ მალავს, ენხო ცხადი სიძულვილია. ბრიყვნი ამბობენ, კარგი გული კი მაშინ მეცნობს ამ სიძულვილში რაოდენი სიყვარულია. Ილია ჭავჭავაძის ეს ლექსი მიხეილ მაჭავარიანს მას შემდეგ გაახსენდა, რაც ირაკლი ღარიბაშვილის ბრალდებები მოისმინა. პრემიერმა მთავრობის ხდომაზე თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის მიღებას ეწინააღმდეგება. ღარიბაშვილმა არც ის დამალა, რომ ეს ინფორმაცია ქართულ დელეგაციას ბრიუსელში ვიზიტის ფარგლებში მიაწოდეს. პრემიერმა ნაციონალური მოძრაობა ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებში დაადანაშაულა. ღარიბაშვილის განცხადება დელეგაციის სხვა წევრებმაც დაადასტურეს. ერთადერთი ვინც ასე ვთქვათ ბრიუსელში, ევროკავშირში, ასევე ევროპარლამენტში ითხოვდა, რომ საქართველომ არ მიიღოს უვიზო მიმოსვლა, ეს არის ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წევრი დავით ბაქრაძე და გიორგი კანდელაკი. ჩემს მინისტრებს დაუდასტურეს, რომ გაუცებულები ვართო. მათ პირდაპირ უთხრეს, რომ კი, მაგრამ თქვენ არ ხართ საქართველოს მოქალაქეები. მაგრამ მათ უთქვამთ, რომ ამ მთავრობის პირობებში არ არის სასურველი, რომ საქართველომ მიიღოს უვიზო მიმოსვლა. ამას რა უნდა დავარქვა თუ არა მტრობა ჩვენი ხალხის და ქვეყნის? ამგვარი პოზიციები ძირგამომთხრელი და ქართველი ხალხის ევროპული მომავალის რეალიზებისთვის ხელი შეშლა, ეს არის აშკარა. დაჟინებით მოთხოვნა იმისა, რომ არ მისცეთ საქართველოს ვიზა ლიბერალიზაცია, იმიტომ რომ ეს მთავრობა ან სხვა მთავრობა, რა ვიცი, ეხა მავნებლობაა რა. მაჭავარიანის შეფასებით კი პრემიერის დღევანდელი განცხადება არის უბრალოდ მტრების ძიება და არსებული ვითარების არაადეკვატური აღქმა. ბრალდების მთავარმა ადრესატმა დავით ბაქრაძემ კი პრემიერ-მინისტრის განცხადება სასაცილო უწოდა და განაცხადა, რომ საქართველოსთვის ვიზა ლიბერალიზაციის მიცემას ერთადერთი საფრთხე ემუქრება. ეს თავად საქართველოს მთავრობაა. არის უბრალოდ ტრაგიკომიკული და ალბათ ღირსეულ ადგილს დაიკავებს გადაბრალებების და ტყუილების იმ ძალიან გრძელ ჯაჭვში, რომლითაც ეს ხელისუფლება უკვე მეოთხე წელია კვებავს ჩვენს მოსახლეობას. ვისაც დავით ბაქრაძე შეხვდა ევროკავშირში. ხო, ყველაფერი ძალიან კარგად იცია. რაზე ესაუბრა დავით ბაქრაძე? იმ ადამიანების თვალში ეს პრემიერის არაადეკვატური განცხადება. ხო, კიდე ერთხელ ხელს ჩააქნევინებს არა ღარიბაშვილზე სამწუხაროდ, თანამედ საქართველოს. დღეს ეს ადამიანი გვინდა ეს ჩვენ თუ არ გვინდა წარმოადგენს საქართველოს. საპარლამენტო უმრავლესობაში კი დარწმუნებული არიან, რომ ნაციონალური მოძრაობა ყველაფერს გააკეთებს, რომ ქვეყანას ვიზა ლიბერალიზაციის მიღებაში ხელი შეეშალოს. გაკოტრებულ პოლიტიკურ ძალას აქვს მხოლოდ ერთადერთი სურვილი, რომ ქვეყნის ინტერესების დაზიანებით იქნებ როგორმე ეს ყველაფერი ხელისუფლებას დაბრალდეს და თვითონ რაღაცა პოლიტიკურ ქულებს გამოსტყუო. სანამ ხელისუფლება და ოპოზიცია ერთმანეთს ბრალდებებს უყენებენ, საქართველოში ევროკავშირის წარმომადგენლობის ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელი ამბობს, რომ პროცესზე ვერცერთი პოლიტიკური ძალის შეხედულება გავლენას ვერ მოახდენს. ვიზა ლიბერალიზაციის შესახებ მოლაპარაკებები მიმდინარეობს სამოქმედო გეგმით განსაზღვრული კურსის მიხედვით. არ ვფიქრობ, რომ რაიმე პოლიტიკური გავლენა იქნება ამ პროცესზე. ჩვენ ველოდებით დეკემბრის შუა რიცხვებისთვის ანგარიშს ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულებასთან დაკავშირებით. საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულებასთან დაკავშირებით ანგარიში 15 დეკემბერს უნდა გამოქვეყნდეს.